მოგესალმები მეგობარო, თუ შენი ხლამი ვიდეოს უყურო და ჯერ კიდევ რაც ჩემი მეორე არხი ამიკოს ბლოგზე გამოწერი, აუცილებლად გადადი აღწერაში მდებარე ლინკზე გამოიწერე გააქტიურე სარესხელა კი და აუცილებლად არ გამოგჩეს აი ეს ახალი ვლოგი ჩემი, ამას უყურე ეს ვიდეო, დალაიქე, აი ესე მერე დაბლა კომენტარი გააკეთე და всё, вот так, დათქმია ვიდეოების ყურებით. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო, ეს ზონდენო ეპიზოდი ჯიმ შერის ცხოვრებაში და ეს ქალები ნაკაცო აქ, break it break out. ეს არის მეგობრებო, ჯიმი მიდის კოლეჯში 2 ძლივს გამოვიდა ჯიმი ციხიდან და მაიცად მევისო, ჰეი, დილამშვიდობისა, мама, როგორ ახარ, მა? ზისის ავტონ შუა დღეა შვილო, არ ვიცი რა ვიცი, აღან დილა იყო და ამერია ეს დღე დაღამე ხო იცი, ცოტა დაღლილი ვარ თან რაღაცა და რა ხდება ერთი მითხარი რა პირდაპირ. აა მოიგა პერსონა ესე უსაფა. ან აშენი ტრაგია წეო და ლესტერთან უნდა მივიდე და შვილო მერე ვისთან უნდა მივიდე? რა მინდა ლესტერთან? არ ვიცი, მოგიყვებით ახლა რაღაცებს რო გავიდე აქედან, წამი რო გავალ აქედან. I'm coming here so with less than. აუ რამხელა ტექსტები აბიჯო რა არის ეს? Hang around house destruct your mom sisters. აა ისინი მოიტაცებენო და რაღაცა უნდა ვიმუშაოთო. ვეჭველი ხა ლესტერიჩკას დავალებები უნდა ვასრულო. კოლეჯი ვარ არა და წასასრულებ. Просто იმიჯი და რაღაცები შევიცვალე ხა. თმის პერიოდი შესული მაქ. აა some difference checking დაიცადე მაგათმა არიციან რომ მე დაუბრუნდი, ანუ მე ისინი ვინმეც დავხოცე და ისინი თულესტერთან არ ვითანამშრომლებთ ახლა, მოკლავენო და შენს დედას და დას და მაგათ გაიტაცებენო. ოპა, მე რო დაუბრუნდი ციხიდან მაგათმა არიციან. Ну ეს кай ერთის მხრივ ზევითავალ. რა იყო, რა იყო, რა რამ დაგათრო ამ დილაუთენია შოუ პატრონო. წავიდე ზევით ერთი გამოვიცვალო რა წავიდეს. ჯარის რაღაცები მოაციო. ხო მართლა მეგობრებო, ციხინა გამოვიდა ჯიმი ისე კოლეჯში აპირებს წასვლას, მაგრამ თავისი პრობლემები აქვს ახლა მას. რაღაც რაღაცები აქვს. ისევ და ისევ მოსაგვარებელი როგორ ყოველთვის და ჯერ უნდა გამოვიცვალო. ჩემი ოთახი ბიჭო, როგორ მომენატრა ჩემი. გამოიცვალე ტანსაცმელები. ოკეი, ვარდრობე. აი ადიდასი ჩავიცვათ. აი ლუი ვიტონის ეს მაგ აგერ. აი ეს ჯერ სად გავიდე. ეს დახეული ჯინსი არ მინდა. მოდი ამას ჩავიცმევ და ფეხზე რა ჩავიძვათ? ფეხზეც ეს წითელი გვეცვას. და ხო ზევით ალბათ არაფერი აღარ მექნება. აი წავედიცო. გამოვიცვალე და წავედეთ ეხა სუპრემის, არა ლუი ვიტონი და სუპრემის რაღაცა მაცვია თუ არა, არა ლუი ვიტონის ჯინსია და სუპრემის ეს ზევით პიჯაკი. არაშო გავიდეთ, აბერტი წავიდეთ, დღეს რა უნდა გავაკეთოთ? დღეს პირველი დღეა ჯიმიდის კოლეჯში 2 სეზონის პირველი დღე. ესე ჩემი მაკლარენი მეგობრებო, შვენიერ ნახეთ პროსტა რა დერსკია. ნახე რა ჩემი კაი. გავედი სახლიდან, ეხა რა გავაკეთო? მომეცით მითითებები. What I now where to go? აჰა, ესე იგი ვიცაც უნდა წავიდე, ხო? ხო, არაშო. პროსტა ამაში მე ვერვდები? კაი, კაი, ამას თუ ვერვდები, ახალს დავასპაუნებ, არ არის პრობლემა არანაირი. Vehicle spawner, McLaren, წავიდა. ამიტომ ორი McLaren-ი ეზოში მაგარია რა. წავედი ერთი ვისთან უნდა წავიდე, მაინტერესებს, ცოტა ნელა უნდა ვიარო ამით, პროსტა ძალიან იგდებს ეგრევე და არ მინდა რამეს შემოვეხიო და მივათხლიშო სახე. მანამდე თქვენ დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, ვინც არის ჩემს ამიკოს ვლოგზე დაიდო ახალი ვლოგი, გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე და უყურეთ მაგ ვლოგსაც, აუცილებლად გამოიწერე ჩემი მეორე არხი, რომელიც მალე ამიკოს ვლოგზე აღარ ერქმევა, რომელსაც უფრო სწორედ უნდა გადავარქვა სახელი და არ ვიცი რა დავაწერო და რავი რა სიახლეები იქნება მალ-მალე. წავედით, წავედით, ახლა მივიდეთ აი იქ სადაც არის მონიშნული ჩემ სავარაუდო ჩემ შეყვარებული ხა ჩელსისან მივდივარ. აა დრო, უი, ტაიმერი შემოტყოფილა, ეს კი არ შემიმჩნევია. აი საქით მოუხვიოთ ესე, აუ ძალიან ძერსკი მაკლარენია და როცა ეს ჯიმი ის ეს თავისულარო ჩანს. თან ის რო აქ ავტო სპოილერი ვაფშე ძერსკია. დავაი ახლა ცოტა ისე გაზე გავდივარ და ცოტა მივაჭიროთ. დავაი. აი, ეს ვითხიძე უნდა ავიდე. უარა, რა ქვა, არ უნდა ჩავსულიყავი, მაგრამ კაი, მოდი ამ გზით წავალ ჯანდაბას. არ არის პრობლემა. ვაღ, გავდე იმას კარი, მაკლარენის კარი მაგარი ძვირი ღირს. ესე, აუ, არც ესე.
აი მე მე ჩორნი ხოდები დავდივარ რა კაროჩე რა ხელაგზებ უნდა გავიაროს რა უბედურებაა თქვენ დალაიქეთ მანამდე მეგობრებო ვიდეო და გამოიწერეთ არხი თუ ჯერ კიდევ გამოწერელი არ გაქვთ ამ პატრონო subscribe-ი ღილაკზე დაჭერა რატო გეზარებათ ბიჭო თითი და ერთი ლაიკი რო ხთხალეშო წეთ ცოტა ვნერვიულდი ცოტა მალე მივიდე გასო ამ ჩელსისთან დავიღალე მე კიდე ამდენი უნდა ვირბინო ახლა მის ჯიმის კოლეჯი ორი სეზონი მაგრამ მაინტერესებს ბოლოში რა იქნება კიდე აუ ქვეყანა ეპიზოდები მაგ გადასაღები აიტოქსი ენ რაოდენობით ეპიზოდები მიყარია გადასაღებად იდეები რა თქვენ დრო უნდა თქვა პროსტა ანუ დრო არა უფრო გაძლებათ ორი დრო კი მაგ ну ყოველდღე ვიდეოს გადაღება ყოველდღე დადება და რაღაცა მაინც თავისებურ ენერგიას მოითხოვს ჩემო ერთგულო მაყურებლებო და გადავრჩით, გადავრჩით. გადავრჩით, давай ესე გავარდეთ. хорошо. აი, აქ ესე წავიდეთ. გავაჭრეთ ახლა მივიდეთ აი იქ დაბლა. დაბლა კი არა და აი იმ რაღაცა ჯანდაბასთან. აა, ჩელსი სახლია. ო, ჩელსი მოვიდა ბარსელონა, მოვიდა. მომენატრა ჩემი ჩელსიკო, მოვედი. სათხარა ჩელსი. აა, გქონდა დავაყენო ხა სავარაუდოდ ხარშუ. აა, ჩეკ ფრონტ დორ. დავაი, წავიდეთ აბა ერთი. ანა ვადერს გადიღებ ამის კარი. ესე დავტოვებ ღიას. დიდი ამბავი კეტოზე არავინ არ მიეკარება ამას. ორა დერსკი ზმანი და რა დერსკი მანქანით მოძრაობ. შეყვარებულს მოვაკითხეთ ციხიდან თან ახლა ახალი გამოქცეული ვარ. აა, მონა გინდა დისტანცია. არ არის არავინ სახში? ვაკაკუნებდი ერთ წამე. ო. აი ზა ნაგავი არ გადაყარა ამ ხალმა. უფ, კაროჩი რა. აი აბა ერთი აქ თუ განაფანჯრიდან შევიხედები. იქნებ სახში იყოს აქ. დაიცა, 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 დაიცა ის მანქანა არ გამიქრის. მანქანა არ გამიქრის, ჩავკეტოტო, მე მაგარი ვარ. ზა წავედით. წავედით ხალხ მე ვიდეთ ამასთან. აი რა რუკან, აქ არის მისი ოთახი, აბა შევიხედო ერთი. აქ არ არის მგონი სახში, არატო. როჩი რა და ისე ბიჭო რაღაცა დაი რაღაცა დავინახე ახლა მგონი და იცი აბა ერთი დავშდე და იგი დავაყენო აბა ცოტა უკან მანქანა хорошо хорошо ერთი უკან გადავაყენო მანქანა ეგერ იქ მივაყენო აი ეგე პარკინგი რო არის აი ლურჯი რაღაცა რა ხდება ეხა რაღაც ცოტა ცოტა ნიტოთემები მიდის მეგობრებო აუ ეს მანქანა კიდე ძალიან ჩქარია და ეგრევე ბუქსაობს хорошо აქ დავაყენოთ აბა ერთი დაველოდოთ, დაველოდოთ. ტერსკი მაკლარენია. აი. აი, აი, ვიღაცა ბიჭს აცილებს გარეთ. და იცი ხა მე სროკს რო ვიყავ, ხალატი დამიწყო? ეს ვინ არის ბიჭო? ეს თავტოლიპინა ბიჭი ვინ არის? ეს ვინღა? ორი ბიჭი იყო მაგასთან სახლში? ორი? ერთი ამას გავყვე აბა. სპოკომეტრიც მაქვს значит. хорошо, წავედი ერთი ამათ გავყვე, ჩელსი შევიდა, ხო ისე. კაი, ჩელსიზე მეტად ეხლა მე ესენი მადარდებენ აქ, ესენი მაინტერესებს ვინები არიან. хорошо, ერთი გავყვეთ აბა ამათ. წითელია პროსტა გააჯერეს მანქანა? აი, მქალსო სიგნალებენ, ის ქალი არ გადადის იქედან. მიდი, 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 მიდი ერთი მოყვებით, მაინტერესებს ვინები ხართ, მაინტერესებს, მაგრამ მაკლარენი ძალიან ხوار ყვირის. ანუ ხوار გავიფაქტები თვითონ მეგრევე. აი, დაი, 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 ბიჭო, ძალიან არ დამისხდნენ ესენი ხელიდან. კი, მიუყვეთ აბა ამათ ნელ-ნელა. ვახ, ძალიან მიუახლოვდი, ძალიან, ძალიან მიუახლოვდი, ლამის ჩამეშალა ეხა მე ყველაფერიტო. გქონდა დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. რა ასწვით მეგობრებო ვიდეოებში, სადმე რენდომ ადგილებში, ყველა ვიდეოზე, რომ Steam Random K ჩავმალო. მიწვით რამის? ჰა? ყოველ მომდენო ვიდეოზე ერთი Steam Random K იქნება რა შენ ვიდეოში. დავაი, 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 გავყვეთ, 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 აუ, მაგრა დადიანტო, ეს რა არის? ამ ჯვარკი მანქანის მოძრაობენ. ჯერ ჯვარკი მანქანა რა ისნიშნავს? хорошо, хорошо, გავყვეთ, გავყვეთ ესენელა. საკაიბოთ კი დადიან, მაგრამ თან არ მინდა რომ ამ მანქანი ძალიან მიუახლოვდე ახლა მე ამათ. ორი ეგრევე დამწვარი თემა ყველაფერი რა.
უუ ძალიან ძალიან არ მოგვივიდეს ხო ანუ მეგობრო სტიმ რენდომ ქეებზე რას ვიძახდი ანუ ეხლა ვიდეო მიდის ხო თან ვერც გადაახოთ იმიტომ რომ შეიძლება ვიდეოს ასაწყიში ამოვარდე შეიძლება ცოტა მერე ამოვარდეს ეს სტიმ რენდომ ქეი ვინც პირველი ჩაწერს მაგ სტიმ რენდომ ქეის სტიმის იმ რაღაცა დაბალა ჯანდაბაში ამოუგდებს შეიძლება GTA 5-ს ამოუგდო შეიძლება რამე 40 დოლარიანი თამაში ამოუგდო შეიძლება PUBG ამოუგდოს და ასე შემდეგ რაღაცა რენდომ ქეიები იქნება და მე ვფიქრობ რავი უფრო წამახალისებელი თემა არის გაგისტორდებათ და რავია ბა დაწერეთ კომენტარებში რა სიტყვით ეგეთ რაღაცაზე რომ ვიდეოში არ გეცოდნებათ რომელ წამზე და რომელ წუთზე ამოვარდე იყოს ანუ ამოვარდეს ფანჯარა ესე Steam random case რა სიტყვით რასაბა ახალ წელს ვათამაშებდი ხოლმე ამ random case-ებს ძალიან ბევრს და ეხაც მაქვს სურვილი რომ ესე ამოვაგდო რა ეს ნახე ბიჭო იმენა რას მე ამა ესენ კიდე რა ვერ მივიდნენ თო დავიდან ჭე კაცი 5 წუთია დარჩენილი მანამდე ხა ესენ სად მიდიან ეს ადგილას 5 წუთში ხომ მორჩა ეს ყველაფერი თო მედე ბიჭო იარეთ იარეთ საჯანდაბაში მიდიხართ ესეთ ადგილას ეხა რო აგიტყდათ ყველაფერი შეუხვი ბიჭო ცოტათან ჩუმა დაიცა არ დავკარგო გავყვე 5 წუთი გვაქვს დარჩენილი რაღაცა მისი შესასრულებელი არა 5 წუთი რანაირად უნდა შევასრულო ერთი 10 წუთი ამას მოყვე მგონი უკან მე აქ ვაა ბიჭო დაგტან ჯავს ეს კაც თო ნაიცადე მოდი ესე ვიზო მოდი ცოტას გადაგაადგილებ ესე აი წადი მიდი არა ხა მიდი წადი ცოტა ეს მე ყوار გაგწიო დავაი დავაი აქ არ დავკარ აა ქალბატონო შენი გაგვიქცნენ. Короче, რა. ისე ამ ადგილას როცა მოვალ დავიწყებ ხა მისიას თავიდან და გავაგზავნებ რა ჯანდაბა უკნა. აი, მეგობრებო, მოვედი ისე ამ ადგილას, ტიკტოკში გავედი, ვჭამე რაღაცა ისა ესა, ეგ რაღაც ტელევიზორს უყურე, მე რიგ ფილმი ჩავრთე, რაღაცა ისა ესა, მოვედი ისე გავაგზავნე ხლა რა. ისა ესა კიდე რატო აპუნჩავი გვიატე ბოლო დროს აზე არა ვარ. Ну, ისე ამ ადგილზე ვარ ხლა მგონი, საიდანაც ვაგზავნე და გავყვეთ მოდი ამას ერთი, აბა. სა ჯანდაბაში მიდის ეს ადგილას რომ ვერ გავყევი ამას, მე კარგება გზაში. თან არის ძალიან სრიალებს ეს მანქანა და თოთა აპასნია მიციარული. ნახე, აკ წეღანაც მაგარი დაგაზეს ამ ადგილას გამექცენ ესენი, აი. ან სპოკომეტრიც არ მინდა ბიჭო რო შეივსოს ძალიან ისე მიდიან ესენი. ვაჰ, კიდე წითელი, ყველგან წითელი. იქაც წითელი, აქაც წითელი. იქი წითელი, აქი წითელი. ო, რაღაც ცოტა სხვანაირად ირა ჭირს. ო, დავაი, წადი ძმა, მწვანე, წადი. წადი ბიჭო, ოი. არ მიდის მაო. წავ ალბათ ახლა აი. წითელი რო აინთება მე. აჰა, მე ეხა მაინც წადე. აბუქს, აუ, როგორ მიდის, ხო არ გადაობ ეს, არ დამეკარგოს, თო. ძალიან ისე სტრანა დაგაზავებს ეს მანქანა. ჩემი დამტანჯეს რა ეს დევნა რაღაც არ მევასება მთელი ვიდეო ამას და მიუძღვნა ეხა ბიჭო ცოტა რაღაც ცოტა ნიტო აბა რამდენით მეახლოება შემილია აი ძალიანაც არ არის ხა პროსტა მოულოდნელად გაზავენ ხოლმე ბიჭო და მე ეგ მითხრის ნერვებს სადა რა საასაკეთებ go comfort says dangers რა ხდება ამათან უნდა მივიდე? აი, შედება ერთი. აი, ამას ერთი ხა ჩავკეტო, მაგრამ რა ხდება? გამომარჯოთ ბიჭებო. თქვენი ყავით ჩემს გოგოსთან ერთად, ხო? აი, წეღანი იქ ეგინა რომ გამოხვალდი, რა ბიჭო. ერთი წამე აქ მაინც რამე ნიტო არ მოხდეს. ა ესე იყოს მოდი ეს friends and lesson ანუ ჩელსი თქვენი პროსტა მეგობარია ხო სხვა არაფერი ზედმეტი ნი დაიბოგეგევე ანუ მეტი არაფერი ხო ოპა თქვენ ბიჭო რა გეკონოთ აქ ჩელსის და მიხვიდოთ რაღაცა და შეგრჩებოდათ ყველაფერი მაგრამ ეს ვინ არის ბიჭო ამას where are you მიჩაილ მომწერ მამაჩემმა
Savi, mama, sadvar, mera vitsi. Ak ra khteba, ak akit na mevide, kharashu ager mival. Amatra bicha prosto rae gonat miaziaro, raga tsutsudat gavakhmovan, ekha zan. Ra khteba ak. A mirror parkshi var, mirror parkshi. Newser ekha Michaels, ki ekara da Michaels. Mama chim snachit. You are to from Leicester's house, come here. Leicester-ის სახლში ვარ და მოდიობარე მაქვე და საჯანდაბაშია Leicester-ის სახლი. აი, ეგ ერთ მომინიშნა. ხარაშო, ხარაშო, მოვალ ეხლავე. თქვენ ხო დაყარეთ ბიჭო აქ მაინც. მომინდომე ბიჭემა, Chelsea-სთან. მაიმუნობები. მეგობრები ვარ ჩვენ, მეგობრები. მეგობრები არა ტოროლა, მომინდომეს. დავაი, წავით აბა ერთი Leicester-თან და Michael-თან, ანუ Michael-მა Leicester-თან ვარო და ნახოთ ერთი რაუნდად. აი Leicester-ს მაინც რაუნდა, ბიჭო, Jimmy-ის კოლეჯი 2 არის, მისი სათავური და კოლეჯი თვალით არ მაქვს ნახი სად არის. ნუ კი, როგორ არ მაქვს ის GP-ი თვალით, როგორ არ მაქვს ნახი, მაგრამ თვალით ესეც არ უნდა ყოფილიყო აქ ეს ყველაფერი დაგეგმილი. No, აი აქ ჩავხვდეთ, აქ არის Leicester-იჩკას სახლი, ხარაშო. აი Michael-ის მანქანაც აგერ არის. ხარაშო, დავა პარკინგი. Go inside. Ოცადე შეგნით და დავკეთოთ კარი. დავაი, გადავიდეთ. აბა ერთი შევიდეთ. მოკლედ ეს Leicester-ის ნაგავი ხო რა სამობ აქვე ყარია და ყარია რა. შევიდეთ სახში. Leicester Mike ზაღარდ ბიჭო. Mike Lager არის. Oh shit. აა ეს ვინ არის? Kid. აა კარგად დავარ, კარგად დავარ. ბიძია Trevor. როგორ ახართ? It was terrible, I think the person almost got touched to jump at place for me. Rajanda bakhteba raspazus katsulma ara, ez Trevor's bonji rogor are. Michael nakhe bicho tsels kadra agatsa. You did what? Magar is are. Sense interested Jimmy your father tell me where in ano college sad ario mitro amashen ma shen tu ginda tsadeo da ukan shen tskhoreba da ragatsao tu arda shen dachi da ragatsa mebazra ekhla aman me uechveli shemdegi amaushvit I need to it IDK cards you will have about them yeah workers I will sami ano sami ragatsa kardi ginda ერთი ჩემთვის და დანარჩენი მაიკლისთვის და ლესტერისთვის, კი არა და იმისთვის. ფრანკლინი და ფრანკლინი რა? რა ხდება ფრანკლინზე? ანუ ტრევორი გვეხმარება ფრანკლინმა არ მოინდომა ამ საქმეში გახოვა. Всё хорошо. The building find the server-ების ოთახი უნდა ვიპო და ბადილ ბოლო სართულიდან უნდა გადმოხვდე? მაგარია. Nice. წავე, წავე და კაი მივალ მაშინ კოლეჯში და რამის ვისაუბრა. ნახევად ვერ გავიგე ხამე ამათ, მაგრამ მე ბაზრეს, მაგრამ თუ დიდერ სეჩი სადაც ჯანდაბაში მედიო. ხარო, წავედ მოკლედ ამ ეპიზოდში თუ დავდივარ, დავდივარ, დავდივარ. კაროჩე რა. ქართულად არ შეიძლება ეს ეპიზოდები რა იყოს რაღაცა კარგად მაინც გადავიღებდი ბიჭო. მოგდი კაცი. დავაი გავაჭრათ, წავედი, წავედით. ოხ ბოჟე მოი, როგორი დავიღალე ბიჭო. ერთი შემდეგი მისიების ისენი უნდა ნახო და უნდა გადავაქართულო რა. თორე დავიტანჯე ესეთო. თან ვერ თვასრებ ამ კითხვას. თანიდან ინგლისური მე არ ვიცი რასაც ავიკითხა, უცებ მაინც გავაანალიზო და რამე გადავთარგმნო ჩემ ჭკუაში. ესე ვარ გაჭედილი რა. რას ვარია მაკლარენი ყავს. მაგარია, ყველაზე მთავარი ეს არის მეგობრებო მისიებში. ეხა აქეთ უნდა შევხოთ. კიდე კაი ახლოს მაინც არის რაღაც მეორე სენდი შორში ან იქ წასვლა არ მიწევს. აქ რას მანე უნდა ვიყიდო თუ რა არის ეს? მე გადავებით. კაროჩე, რა მიამტრია, მივამტრია ეს ახალი მანქანა. და ის და ის მაგრამ აქ ერთ ამ შენი თავი არც არის. ახლა მე დაგელაპარაკები მაგაზე პროსტა. აქ რა ხდება? აქ რატომ მოведით? რა გვინდა აქ? აქ შიგნით შედიო. ხარაშო. წავიდე ჩიგნით შევიდეთ. აჰა, ხარაშო, ერთი წამი, ერთი წამი.
ესე უნდა შევიდეთ და grab დღეს უიცო. აჰა. აა ესენი უნდა მომეპარა, გადაობ, ესენი მოვიპარე? მაგარია. მაგარია, მაგარი თურმე რა მომაპარენ ეს ამათმა. ვახ, ვახ, ვახ. და ის ეხა იმ აა ავი ხე კი არ მოვიპარე, გადაობ მეთქი. კაროჩე, ჩე რა. მეთქი მომაპარინეს და ეს კოსტუმი რატომ მოვიპარე, გადავიხეთ ფურსუ. კი, კი, ვეიპავე, ვეიპავე, ყველაფერი შევარჩიე. მე ახ. რამდენია ჩემზე გადასახადი? აა, გადავიხადე უკვე, ხო, хорошо, წავედი. მშვენიერე მეგობრო, მშვენიერე, თუ ყველაფერი გადავიხადეთ, მაგას რა ჯობია? დაუჯდეთ ჩვენს მაკარენში. დაჯექი, ბიჭო, დაჯექი, აი, წავედი ახლა საით. ლესტერთან უნდა მივიდე ისო და მიუტანო ეს სუიტები. მაგარია, რა იტოქში ტვინი გადუდღანდეს უკვე ამათმა. აა, ამათი ის ვარ მეკასო შიკრიკი რო დამაგეს ტრანსფორმები და რაღაცები აკეთე გეთ. იარე, ამიკო ტანსაცმელი მეუტანე, ამიკო ბანკი გაძარცვი, ამიკო ისკენი, ამიკო ესკენი, სხვა რა, თქვენ რა შვებით ერთ მაინტერესებს რა. კაროჩი. ავაჭერ ერთ გავაწორინოთ ამაკლარენ, სორი. თორე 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 ამის კავოტკები გადაიწובה 220 22 20 220 დავაი წავი და 50 არ ვიცი როგორ არის ინგლისურად ვაიმე გადავრჩით გადავრჩით ძალიან რო არ დავილე წეით აა хорошо მალე მივალაქვი არის ვახ, ბიჭო, რამხელა ეპიზოდი უნდა გამოვიდეს, კაცო, მე გადავობიან ესენი. თან რა ხდება ამ ეპიზოდში არაფერი, просто დავდივარ მანქანით, იმედია მომდენო უფრო საინტერესო იქნება. აი, წინა მაგალითად კოლეჯი რო დაიწყო. ეიქი მენა кайფობდი, კაცი, და. ნუ, როგორცნაირად ეს ხაცოა დიდხნიანი ეპიზოდები წამოვიდა, ალბათ. კიდე შენით უნდა შევიდე. ნაის, ნაის, ნაის. წავედი ჩიგნით მოვიტანე სუიტები ვიყიდე. ვიყიდე, ვიყიდე, კი, აიღეთ, გაინაწილეთ. აინაწილეთ, ჩაიცვით ესე მალე, მაგარი შუსტრები ხართ. Find the vehicle Trevor. აა, მანქანა უნდა ვიპოვო. ამა ჩემ მანქანით როგორ ჩანს ვერ წავალთ, ხო? ამა მანქანით ვერ წავალთ? ერთი რო ფეხით გამოყვეს. მაიკლი ჩამიჯდა ჯანდაბას, მაგრამ მეორე მგონი ვიღარ ჩამიჯდება. აუ დაგვერხა. კაროჩე, აი დატოვებ აქ მაიკლ შენი მანქანი წავიდეთ. კაროჩე რა. დაჯი. დაჯეკ თამი წავიდეთ. იმაში არ მაქვს აი ორ კაციანია, მე რა ვიცოდი ახლა, ყველა დასაყვანები თუ იქნით თუ აღმოჩნდებოდით. წავედით drive to EAA building town უნდა მივიდეთ ახლა ჩვენ ესენი ჩაიზმანენ სუიტები მოუტანე хорошо და ცხვირის ფანა დამეწყო მივიდეთ ერთი მივიდეთ ვნახოთ რა უნდა მოვიპარო იქ როგორც ჩანს ახლა ID კარდები უნდა დავითრიო საღოლ საღოლ მაგრამ მაგარი აუდი დაგითრებია 80-ით მიდის მშვენიერია ვაიმე ბიჭო შემთხვევით გადმოხდე ცოცხლები ხართ საწავიდა მანქანა. ეგერ არის, შემთხვევით გადმოხდი, შემთხვევით თქვენ მაინც რამ გადმოგაგდოთ აქეთ. კაროჩე რა. დაიც დავიჰილო თავი. აა, Max Hells. წავედით. I wanted levels, რატო მიკროფს ვერ გავიგე რა. დაჯეკი, ნუ გეშინიათ, ნაცირე რაღაცა ნიდარაზუმენია იყო. წავედით. Trevor შენ ისო წინში, ბიჭო? აი, ვარგი გადრება უკანჯდომა? ჰა? ну дали შენ ცხოვრება წინ ზიხარ ну შენ ფურგუნში ცხოვრო მამეტა ბაზარი არ არის რა მინდოდა ეს რო დავაჭირე და შემთხვევით გადმოხდები ჯო მანქანიდან ჰა დავაი წავიდეთ და იცოდე ოპა ეს ო აი ეს შეუხვიოთ 40 EA შენობა აქვე არის ა სუსი შენობა შემივიდივარ ანუ ჯეგაროზე რო სუსი არის აქ EA-ია აი რაღაც სერიოზული სახელია ძმაო EA სახუმარო თემა არ არის ეგა хорошо მივიდეთ ერთ ნახოთ EA-ში რა ხდება აუ ზემოდან უნდა ავიდე ზემოდან კი ზევიდან ბიჭო ზევიდან რა ვერ ისწავლე ეს ქართული ჰა
Oh my god. Давай შევხეთ ესე. აა, უხვიოთ ძალიან კაი. რა მხელა შენობა? აა, აგე ეს. აა, ეს არის. ნახე რა მხელა შენობა ყოფილა და. საღურ საღო. ესენი აღარ ხუმრობენ უკვე მეგობრებო, აღარ ხუმრობენ. მოუხოდიათ ამას ჯეტეა. აქ უნდა დავაყენო ესე იგი, ხო? ხარაშო დავაყენოთ. Go inside-ო. Гай, წავედი, წავედი, წავედი პასუტა პრაცი, პლატატა. მოხი, წავედით. შევედით. ეს სტატუები გავიკეთე მეგობრო, ციხეში როვიყავი. როგორ მოგწონთ? შვენერეა. წავედით. Press D pad E. ოკეი, შევდივართ. Хорошо. ვა, ამ ხელა შენობა, find ID key cards. ოკეი. ხილადი არეთ ხლა აქ ბიჭო რო არ შეგომჩნიო. იარაღი რო რამე მაგი. გამარჯობა ბატონებო, ბატონებო გამარჯობა. IDK ID კარდების ადვიპოვე ხლა მესეჯები, ადვიპოვე ხლა მესეჯანდაბაში. ნახე რა საქმიანი ბიჭები არიან. ბუზები პროსტა რაპონჩი დაფრინავენ. ნახე ადვიპოვე ხა ეს რაღაცა კარდი. აქ როგორ ჩანს არ არის. ერთი წამირა ანუ ტლიკინებ. რაღაც ბარათები უნდა მაპოვნინოთ ახლა თქვენ ან ეს ID უკაცრავად უკაცრავად ბატონებო უკაცრავად ID ბარათ ვეძებ. აი ნი ID ბარათი სანაგვეში არ იქნება მგონი. ვა ახმეთქი რა ხდება. აქ რა არის? აქ რა არის? აქეთ უნდა აქეთ უნდა იყოს რამე? დაიცა ბიჭო. აქეთ ვერ გავდივარ. Хорошо. Ай, акит ვერ გავდივართ, მაშინ უეჭველი იქ უნდა იყოს რამე, აი აქეთ. აქ. არც აქ არ არის. აქ ამ ოთახში ვიყავით? ამ ოთახში ვიყავით, хорошо. გავიდეთ. აქ ვიყავით? აკაც ვიყავით, აკაც არაფერი არისო. აქეთ ვერ გავდივართ. საჯანდაბაში უნდა ვა ხეს რა არის ბიჭო ეს რა არის რამე ხوار გადავატრიალე შემთხვევით ცოტა ბაგები კი აქ ხა ამ ინტერიერს მაგრამ რას ვიზავთ რაც აი აქ უნდა იყოს უეჭველი გამარჯობათ გამარჯობათ ბატონებო ისა ვართ ოთახის დალაგება ოთახის დალაგება ოთახს ვალაგებთ სად უნდა იყოს ბიჭო ეს ID ბარათები ოთახს ვალაგებთ ოთახს ვალაგებთ დამლაგებლები ვართ ხა უნდა დავათვალიეროთ რა რისი დალაგება შეიძლება როგორც ჩანს ამ ოთახში არაფერი არა დასალაგებელი. ერთამით ბუზი გაზით სახეზე, ბოდი, ბუზი გაჭად, ბუზი, ბუზი. ვა, რა ხდება? რა ხდება? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, უცებ გადმოდი ჩავრთოთ, გადმოდი ჩავრთოთ, გადმოდი ჩავრთოთ, გადმოდი ჩავრთოთ, გადმოდი ესე. ეტორე, აქ ხა ეს მისია ჩამეშლებოდა. რატო გახსენით, ცეცხლი ბიჭო, რატო გახსენით? სა ჯანდაბაში ეს ID ბარათები კიდე აგაბურღეს და მათმა რატვენი, აქ არის? აი, ეს ვინ არის? ეს აგერ ყოფილა. ნაა, აა, სო 1K ავიღეთ უკვე. დარშე კიდე 2 უნდა ვიშოვოთ. აუ. ასე რამე სხვა რა, ამათ ხო არ გქონდათ ოფში აქ? მე გადავებით, ხა ესენი უნდა ხოცო აქ, საჯანდაბაში არიან, ხა რა გაიგებს. ხა დაუბრა მხელა ეპიზოდი გამოდის, ბიჭო, ID ბარათი ვერ ვიპოვე. აქ არ არის, თქვენ რო დახეცოთ, დახოცეთ, დახეცეთ კი. აუ, რა შეიძლება დავიღალე უკვე მართლა სერიოზულად. აქ არ არის, აქ არ არის, აქ არ არის. აი, ერთი წამი აბა. ამკაც ხوارა აქ აქ. შენთან საიდან შემოვიდე ბიჭო? საიდან შემოვიდე მითხარი და აუ იქ ვერ შევდივარ და პატიმარია უეჭველი ვიღაც. დაიცა აბა. დაიცა აუ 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 გავიჭედე ხა მგონი დაიცათ. არჩი არ ქონდა? არა ხო. კაროჩე რა მეგობრებო ამ მისიაში მაგარი გავიჭედეთ. აქ არ არის.
ვაახ ბიჭო, ეხა ვნახე ერთი ბარათი აგერ ყოფილა მაგიდაზე არ დაკხო გავიარე, ანუ ტუტორიალი ვნახე ხა როგორ უნდა გავიდეთ ეს თორე დავიტანე და მეორე სადაც აი აქ აგდია მიწაზე კი არ მინდოდა ესე აი აგერ აი არა დაკაც ვიყავი. ოკეი, ეს ორი ავიღე. ეხა რა გავაკეთოთ? როგორ ვიქცევით ეხა? Find server, server-ის ოთახი უნდა ვიპოვოთ ეხლა? Nice. ეხა თუ server-ის ოთახი უნდა ვიპოვო კიდე მე. კაი, აი შეიძლება აქეთ იყოს. ხოროშო. აი, აა, იარაღები, ხარაშო, იარაღები ავიღეთ. ოპა. Server laser locate. ვა, სადა ვარ? სადა ვარ ბიჭო? სადა ვარ? B36. ისა ჯანდაბაშია B36 ბიჩო, მითხარით ვინმე? 3 დერვა. აკით ხوار არის. დაიც დავლა ჩავიდე B36 გვინდა. ანუ ესე იგი ეხა ჩვენ. ხარაშო გაქვს 8 ტრევორ ჩუმა კაჩი კაჩი კაჩი. უარა მხელა სერვერების ოთახია ბიჭო. ხადაო. ჩემი. ზამო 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 ბიჭო. просто B36-ს ეხლა აქ რაიპოვის B5, აი ეს B5-ია ხო აგერ? B5 აქეთ იმატებს. ნაისადე? იმატებს აქეთ რიცხვები ბიჭო, C2, C4, C5. აი აი აქეთ იმატებს, აქეთ აი B4 და B რაღაცები აწერი აქეთ. B7, B10. აუ საჯანდაბაში იქნება, ხა გაიგე ეს. B14 რამ ხელა არის? რამ გაამწაროთ ბიჭო? რამ ხელა რაღაცაა გაკეთებული, მე გადავობი თქვენ. B25, B29, B36 იყო, ხო? ხა დაუბრუნ ხელა რაღაცა არის. B33, B37, B38, აგე? რა უნდა ვქნა ახლა? B34 არის მაგერ. აი, აქ ხომ უნდა გავაკეთო ვითომ რამე. აქ როგორც ჩანს არაფერი. B41-ია ეგერ. B38 იყო, 37. ჩემი, ა დავიკარგე ძმაო, აქ რა უბედურებაა, ეს სადა ვართ? 33 აღარ გვინდა. ლესტერმა რა მომწერა ერთი ნახო რა. notification-ებშიც არ არის? დიალოგი notification-ი B36-ზე ალოკას თორეჯი როქცანე. ლოკეტ სელექს B36. 37 არის აგერ. მაგრამ 36 რო არ ჩანს 38, 34, 38. 37. 33. ბიჭო, 36 საჯანდაბაშია და. აი, აი B36 აგერ, აი ვიპოვე. აჰა, ხარაშო, B36 ვიპოვეთ. აი ხა, აქ უნდა შევერთო რამე? არა, სიმენა პენტაგონისის გავტეხე, ჩემი. საინტერესოა. F-ი, აჰა, რაღაცა იმაშება. ვა, სადა ვარტო? რა უნდა გავაკეთო აქ? არ მოძრაობს მა ეს ის ჭედავს ამის სერვერები. აა ამეთუ მაგარი თემა არის. დაიც შევიდე. Global Network-ი, Global C ეს გვინდა? ეს. აჰა. გავტეხოთ. აქ რა უნდა გავაკეთოთ? აი ამ ნიშნოთ ესეც, დავაი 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 ესა. ესე, ბიჭო, ვინ არ დაგვინახოს დაგვაზღვიეთ? გავტეხე ბიჭო, იმენა პენტაგონ. D26 უნდა ვიპოვოთ ახლა. D26 გაიგე სადა არის. აუ. B26 D აქეთ იყო, D აქეთ იყო. დავაი, დავაი, წავედით, წავედით, წავედით. ოპა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ოპა, და წავედი, წავედი, წავედი D26 გვინდა. D26, მალე, მალე, მალე სანამ ესენი მოვიდნენ ბიჭო. ვახ, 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 გესროლეს, გესროლეს. გესროლეს, აქ რა არის? რამე ისეთი არ გვაქვს? ამის წამის ვული, ამის ვული. გაიწი, გაიწი.
აიცი, ეგა მივიყარე, 26 გვინდა, ეხა მალე, ესა ვარო და კიდე 26, ბიჭო. აიცი, წინასწერია. ოპა. კაროჩე, რა, მათ უნდა ვდიო ეხლა აქ. დიო, ოპა, კიდე დაცვა. ოპა. შენ ბიჭო, ხელით ვაფშე, რატომ მიბედავ? დიო 26, დიდი, ეს არის სი. აუ დისა ჯანდაბაშია ბიჭო ხა D1 D4 აჰა ეგ არის აღმოვაჩინე ეგ არის ხედავ წავედი უო თქვენი თურმე საინტერესო ეპიზოდი ყოფილა პროსტო წეგანი ყო დაწყება ცოტა ძალიან დიდი და დიდი ეპიზოდი გამოდის რა მაგრამ თქვენ დიდი ეპიზოდები გევასებათ აბა ეხა რა როგორ ყველა პროგრეს რაღაც რეგრესია კია და ყველა რეგრეს D25 ადი 26 გვინდა ახლა ჩვენ 25 აგერ არის მაშინ 26 უნდა იყოს სადღაც აი აქ ხო არა ეს 24ია 24 თუ ეს არის 28 ეგერ არის 26 სად არის აქ 23 ხარაშო დაიცადე აქ 24 ვახ ეს ესე დი 21 ვახ ჩემი დამაზღვით მაინც ბიჭო დი 25 26 აჯანაბაშია ბიჭო დი 29 აი აგერ არის 26 ეგ არის დავე თქვენ ახლა დამაზღვეთ მე სერვერებში შევალ ვიპოვე დი 26 ვიპოვე სერვერებში შევდივარ white or lester close აი ხა lester მომდა დახურო სერვერები ხო აი აუ ახლა ესენი მე გამომეკეთებიან კაროჩე მე აქიდან ვარ მე თქვენ ექიდან მიხედეთ თქვენ იხედან მიხედეთ კი ეგარი. უკვინდანაც მომადენ. უკვინდანაც მომადენ. გაიძე ბიჭო იქით. 9 წამში ხურავს. 7 წამი დარჩა. 7 წამი გავძლოთ ბიჭებო, გავძლოთ. გადმოდი ხო არა მაგ ჩართული. ხარაშო. გაიქეცი. გავიქცეთ. საით იყო ის რაღაც თავარი ბაზა. ეს ჯანაბაში იყო ხა ის. აუ. სადა ვართ ახლა აქ თავარი რაღაცა კრუგი რაღაც რო იყო სად იყო აი ეგერ იქ უნდა მივიდეთ ანუ წინ უნდა ვირბინო წინ წავედით აქეთ ვიღაცა ოპა ეგ არის ერბენ უნდა მოხვდეთ ბიჭო აქიდან ეგ არის იარაღს ავიღებ იარაღი მერჩევნია აქ რა ხდება გავიჭედით აქ არ შემოხვიდე მოხიე ბიჭო უკან ოპა ყველა თავში ოპა დავაი ესე. დავაი, წავედით. წავედით, მომყევი ბიჭო, მომყევი. ბრონი მიკეზია, გასო არ უკვდები. განამართლა გადმოდი მაგ ჩართული. აბა ეს გადმოდის გარეშე, როგორ უნდა გახვიდეს მაის მისი, ასე არა ვარ. მართლა მაგარი რეკაშეტი უნდა იყო, მაშინა ძალიან დიდი ხანი უნდა თამაშობდე ამ მისიას, რომ გახვიდე გადმოდის გარეშე. აა, იქ უნდა მივიდეთ. აა, ზევით უნდა მივიდეთ იმ ადგილას, ხარაშო. ავედით. თქვენ თუ ერთი არ გადაგატარეთ, ეხა ისე როგორ გავალ აქედან. ოპა, თქვენი. დავაი, მოდი ბიჭო აქა, მოდი, სერვერებს აგიფეთკებთ, ბიჭო. ამათ უყერა დღეში არიან, დავაი, შევედით. ოტაკ, ეხა სად მივდივართ? ეხა მგონი სახურავზე ავედით. Find the roof exit-ო. დავაი, სავარაუდო გასული ხა ბოლოში იქნება, სახურავზე გასული უნდა ვიპოვოთ ეხლა აქ. დავაი, ვინმე ხوار არის აქ? ვინმე ხوار არიან? ესენი არიან. სენი არიან, აგერ გადის ახურავი. ხარაშო, ხა სახურავზე გავიდით, აბა ეხლა. პოლიცია მოგწოს ხადაობ? აუ! პარაშუტით უნდა გადავხტე? პარაშუტით გახსნა, როგორ არის мама? აუ! გადავხტით. დაიცა, ჩავდივარ. საჩავდივარ, კაცო, აქინა ეს არ გინდა, უნდა გადავხტე, ძმა, უნდა გადავხტე. დავაი. პარაშუტი ავიღო, პარაშუტი. რა ნაირად გავხსნა პარაშუტი? გახსენი. ვა, პარაშუტი გახსენი, ბიჭო, ხوار გადაობ. დავაი, პროსა ჰაერში არ ვიმაკლა. თვითფრი დავიბოლოს, ჩემი, რა დერსკი ის არის ეპიზოდი. დავაი, მივდივარ. ისინი არ გადმოხდნენ, აა, ისინი ალბათ შეაკავებენ იქ ხალხს, რა ვიცი მე. წავედი, რამეტანი დიდი ეპიზოდია, ბიჭო, ერთი 40-იანი მაინც იქნება ეს ახლა, ხო? არ ვიცი ახლა, 40 არა მომეტა. აი ესე 9:00 საათზე მეტი იქნება რა. მაგრამ საინტერესოა დიდი ეპიზოდები, აი. დავაი.
დაი, აქ რანაირად დავუშვა, ბიჭო, რანაირად. რანაირად. აქ რანაირად უნდა დავუშვა. უუ! ჩემი ხوار გადაობ, აქ რა მომივიდა, შევასკდი რაღაცას. აბა, ესე მოუტრიალდეთ, ესე მოუტრიალდეთ, ესე. ესე და კორპუსებს შორს უნდა ჩავიდე, ხა რა შო. კიდე кай გადმოდია. კიდე кай, აქ რა ხდება? აქ ეს შესრული არ გვინდა, აქ მწوانه რაღაცაში უნდა შევიდე. დაიცა ბიჭო, ხსეთკა აღადაო? ხსეთკა. მანქანა მელოდება, აგერ მანქანა მელოდება, ძმა, მანქანა. დაიცადე. ყარაშო არ არის პრობლემა. რომელიც რა მანქანა? ხო არ გადაობ, ეს როდერსკი მანქანა. ვა! ნახე რა მანქანა, ჩემი, დავაი მოხიეთ. რა მანქანა, მე არ ჩამიგდია, სთორი მოდის რა მანქანა, ჩემი, ნახე რა. დავაი, აი ხა პოლიცია უნდა მოვიშორო, სავარაუდო და დასრულდება მისია, მაგრამ დაიცეს პოლიციის ანერად მოვიშორო. ვაიმე, აქ ხა მანქანის ამტროვა მინდა მე ბიჭო. წავედით. აბა. აქეთ შევუბეროთ, აა დაიცე იქ შევიდი, აბა ერთი. აქ შევიდი, აბა ერთი ჩიგნით, აქ სავარაუდო აღარ მომაგნებენ. ვсё, ეგარი. აქ იდეაში აღარ უნდა მომაგნონ. ხა ხარ მომაგნოთ რა, ეს ვინ არის ბიჭო, ვინ მომძებს აქ? იმათი დაცვა? არა. არა ბიჭო, აქ არც ერთი არ მოხვიდეთ, ეხლა ნერვები არ მომიშალოთ, აქ არ მიპოვოთ, ეხლა მიდი რა სამი ვარსკვლავი ვერ უნდა მომცილდეს? აქეთ უხვევენ? არა, აქეთ არ უხვევენ. ფუ შენი, საიდან დამინახეს ამ უჯიშოებმა ამათმა? აა ეს მომადგა უკან. კაი გვირაბი შევალ აქ ჩემ ფეხებს მიპოვით აწი. ეგარი, მეტროს გვირაბია და ხარაშო შევედით. ეგარი. ვახ, პროსტა აქ ამას რანაირად დავემალო. მომდე ჩადნელავივლი. რანაირად მიპოვეს ბიჭო, ეს წითელი ტიპები რო იჩთებიან ის ხალხი, ეგენი პოულობენ? ამას როგორ უნდა გავექცი ხლა მე? всё, აქ გავჭერთ, აბა ერთ ცოტა ხანი. ბიჭო, ისინი როგორ პოულობენ ხლა, არ გამაგიჟოთ თო? აჰა. ა მე გადავებიან ესენი, რაღაცამ გაუბერა ძალიან. მე ბიჭო მომშორდით რა, არ შეიძლება ეხლა რომ მომშორდეთ ჯიგრულად? მოვილაპარაკო ჯიგრულად რა. მე ეხა ჰა მომწყე თავიდან. ბევრი აღარ მალაპარაკოთ. ის როდერს კი მანქანა ხوار ხატავ. სავარაუდოდ ვეღარ პაულობენ და ეხლა მომშორდებიან. ვა, ხოახა ვიღას მომამოდის, შემოდის, არა, გადავრჩით. მომშორდით ბიჭო, რა იქნება? ეხა 1 საათია დაუნზოთ, ვერ მიპოვეთ ხო ეხა, ვერც მიპოვით აწინ. ბოჟე მოი რა. დრაივო. ოკეი, წავედით ეხლა უნდა ვატარო, სადაც უნდა მივიდე. ну ჯერ ალბათ აქედან უნდა ავიდე და მე რომ უნდა ვატაროთ. ხარაშო, წავედით. მოკლედ 2 დღეა ამ რაღაცებში დავბოდიალობ რა, აქ ამ ტუნელებში. ხარაშო, კიდე პოლიცია მეკიდა. ხადაო? რატო ამეკიდა ეხა კიდე პოლიცია? რანაირად ბიჭო, არ გამაგიჟოთ. ამა დანახვაზე პოლიცია რა პონჩი მეკიდება. გავედით. ვა, მეტრო ნახე რა კაცი აგერ. დავედი ერთ საუნდა მევიდე, სავარაუდო ლესტერთან უნდა მევიდე ეხლა. მოსა ზევით საიდან ავიდე, ასასვლელი რო არ ვიცი. მეტროა ეხლა სადმე იქნება იასნი, აი აგერ არის ასასვლელი. აა აქნა ზევითა ვერავალთ, ამანქანით რო არ ვიარო დაიცადე აბა. წავიდე აბა ერთი მეტროდან ზევით ავიდე. იდეაში კი უნდა იყოს აქ რამე ასასვლელი. მეტროში ძმა ასასვლელია, აგერ არის. აი დაკეტილია მეტრო რა პონჩი. აქ ჩემი ბილბორდები უნდა ჩამოვკიდო. აბა ესე გადავახდეთ, ამ ესკალატორი არ არის ბიჭო, კიბეებს რომ არ ბეინებენ 21 საუკუნეში თო. ვა, მეტროდან ამოვედით თო. დაჟი გათინდა ამ ღამეს. მოდი, ბიჭი, დამითმე ხა შენ მანქანა, დამითმე, მოდი, გადმოდი.
ой ქალბატონო მოგიყვანთ მოგიყვანთ ისე მანქანას თქვენ უგეშინიათ შვენერი მანქანა კლასიკო ელ კლასიკო პასიკო და ნასიკო წავედით დავიღალე ბიჭო დავიღალე რამდენი ხანია ვიდეოს ვიღებ გავაფრენ ახლა მე უკვე აქ წავედით ერთი მივიდეთ აი იქ ლურჯ ტოჩკაზე хорошо აუ თქვენ წარმოვიდგენია ყურებით როგორ დაიღლებოდით ახლა მეგობრებო ძალიან ხო ძალიან გამატარე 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 ბიჭო გამატარე მე ვიდეთ ერთი ეს ვის სახლში მივდივარ ახლა გადავა ბარცლესტერის სახლი არ არის ეს და არც არავისი ანუ ეს ადგილი არ მეცნობა იმედია ბოლოა ახლა ესა you didn't die ანუ კარგად ავართო სონკუდო ტექსტი when you get this okay okay am okay Trevor კარგად ავართო ანუ მომწერა ახლა მან დამამშვიდა საკმაოდ თითი მისია ბიჭო რა უბედურებაა ისა დავიტანჯე კაცი და so მივედი აგე I made one spot okay go inside хорошо inside აიდან შევიდე. სადა ამ სახლში ასვლელი ხარ გამაგიჟოთ ბიჭო? ესნა ვიქი რაო აქ ხა ეს სახლი თუ რა თემა არის ვერ გავიგე. სავარაუდო ზევიდან უნდა ავიდე. კაი, ამანქანს ავტოები აქვს რა ჯანდაბად მინდა. აი, აგერ არის ასასვლელი. хорошо. ძალიან ამეტანი დიდი და ესეთია. why the what the რა დღე? აა ეს სახლი ვიქირავე? ხო, хорошо, მაგარი სახლია, ბაზარი არა. ეს იყო მეგობრებო ჩვენი მომდენო ეპიზოდი ჯიმის ცხოვრებაში, ჯიმ შერის ცხოვრებაში. იმედია მოგეწონათ, იმედია დაალაიქებთ და იმედია არ დაიღალეთ ჩემსავით ამ ვიდეოს გადაღებაში, არ დაყურებაში. მე გადაღებით და ვიღალეთ, თქვენ ალბათ ყურები დაიღლებოდით ან კიდე გადაახოთით, რა პრობლემაა, ვინ გაძალებთ. აა ნამცხარი მინდა. ხო და რავი რა, ეს იყო და ეს დაალაიქეთ ვიდეო აუცილებლად, დაწერეთ კომენტარებში რენდომ თემაზეც რა აზრის ხართ და ამ თემაზეც რა აზრის ხართ ამ ჯიმის ეპიზოდებში. დროებით და ჩემი ამიკოს მეორე არქის გამოწერას არ დაგავიწყდეთ.